გაყიდვებთან ერთად, რომელიც ასევე თვითონ კაპიტალის კლუბის მიხედვით შემცირებულია მიმდინარე წლის ბოლოთვების განმავლობაში, ასევე ბევრი ვაკანტური გასაქირავებელი უძრავი ქონებაა საქართველოში. ამ მიმართულებით ბაზრის ბოლო ტენდენციებზე საუბარს რენტალსის მმართველ პარტნიორთან ზურაბ ერისთავთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც სტუდიაში შემოგვერთდა. დილო მშვიდობისაბედად ზურაბ, მადლობა თქვენი დროისთვის. როგორი ტენდენციები იკვეთება ბაზარზე გასაქირავებელი ბინების მიმართულებით ბოლოთვების განმავლობაში, რა გავლენა იქონია პანდემიამ და თუ შეინიშნება უკვე ამ ეტაპობრივი გახსნის პარალელურად გარკვეული აქტივობა? ცხადია, რომ ეფექტი არის. პანდემიის შედეგებს ჩვენ ხედავთ და ეს შედეგი უარყოფითია, რადგან პრაქტიკულად ყველა სეგმენტში უძრავი ქონების ფასმა გაქირავების კუთხით დაიწია. ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ როგორც თითქმის ერთი წლის განმავლობაში პრაქტიკულად ეს მიმართულებები ხელოვნურად ჩაკეტილი ჰქონდა და ეს გასაგებიც არის, ხო? თუ დავყავთ ჩვენ რამოდენიმე უძრავ ქონებას, რამოდენიმე კლასად, მაგალითად საცხოვრებელ უძრავ ქონებას, კომერციულ უძრავ ქონებას და საოფისე უძრავ ქონებას და ახაც კიდევ განშლებს გავაკეთეთ, შევხედოთ, რომ ყველა მიმართულებით პრაქტიკულად გვაქვს გარკვეული ფასის კლება. ყველაზე მეტად იზარალა და ეს ამას კიდევ ერთხელ ხაზგაუსვებ, რომ ბუნებრივია იმ სეგმენტმა, რომელიც არის გათვლილი ტურისტების დაბინავებაზე. უკანასკნელი ალბათ 3 წლის განმავლობაში 20-25000 ერთეული ბინა შემატა ქალაქს, უბრალოდ გადაკეთდა იმისთვის, რომ ეს იყო ყოფილიყო ტურისტების დასარჩენი ადგილი. და როდესაც თქვათ ბოლო 1 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ნულოვანი მაჩვენებელი გვაქვს ტურისტის ჩამოსვლის, ეს ნიშნავს, რომ ამდენი ბინა ერთბაშად დარჩა ვაკანტური. შესაბამისად, მე თუ უფრო შორს წავალთ, ისიც შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ ამ ადამიანებს ზოგს იპოთეკური სესხი აქვს აღებული, ზოგს კიდე სხვა ვალდებულებები და ამ ცხადია გამოიწვია. ყველაზე მეტად დაარტყა და შეეხო კრიზისი ამ კატეგორიას, ვინც ტურისტებზე მუშაობდნენ, თუ ზოგადი ტენდენცია გაიეფებს, მათ შორის ადგილობრივებისთვისაც შეინიშნება? ყველა ტიპის ბინას, ყველა ღირებულების ბინაშია, თქვა ეს ასეთი ყველა შეიძლება შევცდე, იმიტომ რომ რაღაცა კატეგორიები მე უბრალოდ ჩვენ ბიზნესში არ აგვაქვს ეს მიმართულებები და არ ვიცი თქვა ადგილობრივებისთვის რამდენად შემცირდა, მაგრამ იმ დაშვებას თუ გავაკეთებთ, რომ ეკონომიკას მთლიანად დაეთყო და ყველა სფეროს დააკლდა შემოსავალი, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ალბათ მათაც შეეხოთ. თუმცა იქ პირობითად, რო ვთქვათ, როდესაც ვთქვათ, სტუდენტი ჩამოდის წყალტუბოდან და ქუთაისში რაღაც ბინას ქირაობს, იქ სხვაობა შეიძლება ძალიან დიდი არც იყოს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თავს ვერ დავდებ, რომ ამაზე ბევრი რამე ვიცი. საშუალო ბინის გაქირავების დღეს არსებული ღირებულება რა არის, რამდენი შემცირდა ეს და რა თუ ეს უზარმაზარი დიაპაზონია, იმიტომ რომ თუ ჩავთვლით, რომ ვთქვათ იმ სეგმენტზე, რომელზეც ტურისტულ სეგმენტზე საუბრობთ, ასე ვთქვათ, იმ უბნებში, იმ საჭიროებით, რაც ვთქვათ, ძირითადად $50-$70 იყო ხოლმე ფასი, ვთქვათ, დღიური საუბრობთ ცხადია ცენტრზე, ვთქვათ, რუსთაველზე, ძველ თბილისზე, მთაწმინდა სოლოლაგზე, ხო? ახლა რომ შეხვიდეთ იგივე ამ საიტებზე, $15-$20 და ძალიან ბევრი ბინა საერთოდ მოიხსნა გაქირავებიდან, იმიტომ რომ უბრალოდ მათ მეპატრონებს არ უღირთ ამ ფასად ბინის გაქირავება. დიპლომატიური მიმართულებაზე ვსაუბრობდით, ეთერს მიღმა და ამ ხარჯებზე, ასე ვთქვათ, და მიმართულებთ, აქ რა ტენდენციები შეინიშნება? ეს ყველაზე ესეთი სტაბილური და დინჯი ბაზარია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დიპლომატები ყოველ 3 წელიწადში ერთხელ როტაციას განიცდიან, ამას არაფერი არ უდგას წინ. ჩვენ 13 წელი ამ ბიზნესში ვართ, რენტალსი, და ამ 13 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ვაკვირდები ტენდენციას, დაღმავალ ტენდენციას. ანუ თუ პირობითად ერთი დიპლომატის დაბინავებაზე, ეხლა არ დავასახელებ საელჩოს, მაგრამ ხარჯავდა $2500, ახლა მათი ბიუჯეტი არის $1500-$1700. პანდემიის გათვალისწინებით? არა, მე გეუბნებით ზოგადად აი ამ ხნის განმავლობაში და პანდემიასთან დაკავშირებითაც გვაქვს რაღაცა კორექტივები. დიპლომატიური ბაზარი მაინც არ არის თავისუფალი ბაზარი, იმიტომ რომ ეს ძალიან შეზღუდული სეგმენტია. ეს არის საზოგადოება, რომელიც ერთმანეთში ინფორმაციას ცვლის და ინფორმაცია დაკვეთას იღებს საკუთარი, თქვათ, საგარეო საქმეთა სამინისტროდან, ხო? და შესაბამისად მე ამ ჩვენ ბაზარსაც უწევთ მის მიმართ ადაპტირება და მორგება. და ბოლოს მინდა, რომ კომერციულ სეგმენტზეც მოვასწროთ საუბარი. აი ამ მიმართულების უკვესმის ბოლო პერიოდში რომ საკმაოდ შემცირებულია, ძალიან ბევრი ვაკანტური ადგილებია განსაკუთრებით street retail-ის მიმართულება. კომერციული რომ გავყოთ ორ ნაწილად, თქვენ სწორად ძანეთ, ეს ქუჩის retail-ი და თქვათ საოფისე მიმართულებები,
უფრო მეტად გაუჭირდა ქუჩის სამაღაზიე ფართებს ქართულად რომ ვთქვათ. იმის გამო რომ უბრალოდ პირობითად მაგალითად ტანსაცმლის ბიზნესმა პრაქტიკულად ძალიან დიდი რყევები განიცადა, ხო? ნებისმიერ ყველაზე მაღალი და ყველაზე დაბალი ბრენდებიც რომ ავიღოთ მაინც. იგივეა სარესტორნო ბიზნესი. ძალიან განვითარებადი იყო ჩვენთან ესეთი მარკეტების ქსელური სისტემა, რომლებთან ასევე რახან მოსახლეობას კიდველობით უნარიანობა შეეზღუდა, მათაც გარკვეული კორექტივები შეიტანეს თავიანთ პოლიტიკაში და ისე აგრესიულად აღარ ფართოვდებიან. აი, მარტივი დაკვირვება რომ გაიაროთ, შეინიშნება რაღაც აფთიაქებ და მაღაზიების ჩანაცვლება და თქვა უფრო და უფრო, ხო, რაღაც ტრანსფორმაცია ხდება, რაღაცა ზანაცვლებს, რაც უფრო მდგრადი გამოვიდა თქვა ამ სიტუაციიდან გამომდინარე ის, მაგრამ საერთო სურათი რო ავიღოთ, მაინც ეს ერთ-ერთს არ უდრის, იმიტომ რომ უფრო მეტმა იზარალა ვიდრე იხეირა და შესაბამისად ეხლა ჩანს ნელა გამოცოცხლების ტენდენციები, ვთქვათ, ნელა აღდგენის და ვთქვათ ამ კრიზისიდან გამოვაქცინაციის. ძალიან ადრე ამაზე საუბარი, თუმცა რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი პროცესია, როცა რაღაცა ეს შეზღუდვა მოიხსნება, ეს წნევა თავისით გამოხეთქავს და თავის საქმეს გააკეთებს, მაგრამ ჯერჯერობით ამაზე საუბარი ძალიან ადრეა. ნახოთ, შევხედოთ რა იქნება, ფასები რამდენად დაუბრუნდება იმ ნიშნულს, რაც მანამდე იყო. ქუჩის რიტეილის შემთხვევაში პირიქით ზრდის ტენდენციებიც ფიქსირდებოდა ხოლმე, რამდენადაც პარადოქსულად არ უნდა ყოფილიყო, რიგ შემთხვევებში იყო, რა ვთქვათ, პეკინის შემთხვევაში უფრო მაღალი ღირებულებაც იყო ვიდრე მანამდე. ნახოთ, როგორ განვითარდება. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ზურაბ, ერისთავი და სხვა. საქმიან დილის შეკითხვებს